day, an apple, two carrots there for you. Broccoli, bananas, a tomato, and potatoes too. Potatoes too. Potatoes too. Potatoes too. Every day an apple, two carrots there for you. Რაკავშირი შეიძლება ჰქონდეს ფოტოგრაფიას და კულინარიას? ეს არის შემოქმედებითი პროცესი. შემოქმედებითი მიდგომა ფოტოგრაფიას ხედვის ხელოვნებად. კულინარიას კი ყოველდღიური დამღლელი საქმიანობიდან ყველაზე სასიამოვნო პროცესად აქცევს. მოკლედ ერთი საინტერესო გოგო მინდა გაგაცნოთ. ირასაკეთებ. ასაკეთებ და ფრანგულ დესერტს, რომელსაც ქვია მოტივტივე კუნძულები და ინგლისური კრემი იკეთება. და მე რე მოხარშული ბეზეები ზევიდან ტიპტივებს და კარამელს მოვასხავთ და რაღაცას მოვაყრით კიდე. ხა ჩავასხად კრემი. ძალიან საპასუხისმგებლო მომენტია. ვიღებთ კუნძუ და ვაკეთებთ. და ვაკეთებთ. ეს არის ბოლო შტრიხი. გადავიღოთ და მე გავსუნთქავ. ეს ჩემი გვერდი Facebook-ზე ფოტოგრაფი. მალე ერთი წლის გახდება. ანუ აკეთებ, მე ფოტოს უდებ, მე ტვირთავ და თან რეცეპტი ახლავს, ხო? რეცეპტიც ახლავს, რაღაცა ვთქვათ, მომეწონება. მე ვეძებ იმის, ანუ რამდენიმე ვარიანტს ნახულობ ყოველთვის. მე შეიძლება ჩემი შტრიხით დავუმატა. ხო, იმპროვიზაცია. ნუ ვცდილობ მაქსიმალურად მოვარგო ქართულ რეალობას, იმიტომ რომ ყველა ინგრედიენტი არ მოგვეპოვებას რომ ცხარო. მომიყევი, როდის დაინტერესდი ფოტოგრაფიით პირველად? რა იყო, დავინტერესდი ზოგადად ფოტოგრაფიით, გავიარე რაღაც კურსები იყო. სადაც სწავლობდით თითქმის ყველა განხრას ფოტოგრაფიის და მათ შორის იყო ფუტ ფოტოგრაფი. პირველი კადრები, რა თქმა უნდა, არაფრად არ მოგონა და აი ხაც რომ ათვალიერებ ძველ ფოტოებს, რომლებსაც ერთი წლის წინ ვიღებ, და შეინიშნება მეცინებას იმართა. არა და მაშინ ისეთი მაგარი მეკონა. ალბათ ხა ამაზეც გამეცინება ერთი წლის მე, რასაც ხა ვაკეთე. სამომავლო გეგმებზე მესაუბრე. მეგობარმა მაჩუკა ლოგო, რომელიც ძალიან მოწონს. კარგად გამოხატავს ამ გვერდის კონცეფციას, იმიტომ რომ ლოგოში არის ფოტოგრაფისთვის დამახასიათებელი შტრიხით და პატარა მაფინი. იქნებ დაინტერესდნენ კაფეები, რესტორნები. თუ მე მინდა რომ შევთავაზოთ, თუ ვინმე დაინტერესდა. ჩვენ ერთად გადავწყვიტეთ დავბეჭდოთ ნინოს სავიზიტო ბარათები, დავარიგოთ ბარებსა და რესტორნებში და შევთავაზოთ მათ ფუტ ფოტოგრაფი.
ბრძანა. მადლობა. დიდ მადლობას გიხდით ბრძანებისთვის. როგორც გითხარით, მე ტელეფონში ჩვენ გვაქვს ქართული ოჯახური კერძები. გვაქვს რამოდენიმე კერძი ახალი მენიუში შემოტანილი და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ გადავიღოთ სურათები. დიდი მადლობა თქვენ, რომ დამირეკეთ. აუცილებლად გადავიღებთ. ერთგან მართლაც ძველებია. აი, ყოველ ფოტოგრაფის სამსახურება. რა? ხო, ფოტოგრაფის და ზოგადად Facebook-ის, იმიტომ რომ ძალიან კარგი საშუალებაა თვითრეალიზაციისთვისაც და საკუთარი საქმის პოპულარიზაციისთვის. მართალი ხარ.